ღიმილით ამბობდა, ინგლისური სისხლის ერთი წვეთი მაქვს. ციცილი ცოტა ძალიან ისეთი უცნაური. უცებასაც საინტერესო რამეს ამბობს გრეგორი ბეკერი. ეა ილია ვაზი ლაპარაკობს იმას ნიშნავს, რომ ღვთაებრივ ადამიანზე ლაპარაკობს. თენგიზ აბულაძე მას გაუგზავნა წერილი, სადაც თავაზობდა აი მთავარი შურის მაძიებლის ქეთი ბარათელის როლს. მოვიდა, დავინახე, გავშეშტი, შემიყვარდა. შაბათს 12 საათსა და 15 წუთზე ლია ელიავა გადაცემაში ჰოპლა ჩვენ ვცოცხლობთ 12 საათსა და 40 წუთზე ბაშია ჩუკი პირველ არხზე